Нина Николадзес миси туристული სააგენტოს ოფისში თითქმის 1 წელია თანამშრომლები აღარ ხვდებიან. აქ თავადაც მცირე დროით მოდის, სამუშაო ჯერ ისევ არ არის. ჩვენ შევძელით, რომ 1 ივნისამდე აგვენაზღაურებინა თანამშრომლების ხალხოსები, მაგრამ მერე უკვე ჰორიზონტზე არ ჩანდა არანაირი იმედის ნიშანწყალი, შესაბამისად კომპანიამაც შეცვალა თავისი სტრატეგია, უკვე ვეღარ ვახერხებდი თანამშრომლებზე ხალხოსების გადახდას, ბევრი თანამშრომელი, რამოდენიმე თანამშრომელი უფრო სწორად დავკარგეთ კიდეც და რა თქმა უნდა ძალიან უგუწყდება ამაზე გული, მაგრამ ნუ იმედს ვიტოვებთ, რომ უახლოეს მომავალში, როდესაც აღდგება, შევძლებთ ისევ თანამშრომლების დაბრუნებას. მსხვილმა ტუროპერატორებმა კი ზაფხულისთვის მზადება დაიწყეს. ისინი მოქალაქეებს უკვე სთავაზობენ ტურისტულ პაკეტებს, თუმცა შესაძლოა წელს დასვენება უფრო ძვირი დაჯდეს. ჩვენ ვთავაზობთ იმ მიმართულებით ჩარტელურ რეისებს და სრულ ტურპაკეტებს, სადაც უფრო შედარებით გამარტივებულია და რა თქმა უნდა მოგვარებულია უსაფრთხოების ნორმები. რას გულისხმობ? ის ქვეყნები მაგალითად, როგორიც არის თურქეთი, ეგვიპტე, დუბაი, არ ითხოვს ვაქცინაციას. მხოლოდ შეგვიძლია PCR ტესტის საფუძველზე გადაკვეთოთ და შევიდეთ ამ კონკრეტული ქვეყნების საზღვრებში. ჩვენ რა თქმა უნდა არ ვაპროგნოზებთ იმას, რომ გაიზრდება ფასები. იქით ვინარჩუნებთ ფასებს, ანუ პანდემიის შემდეგ ფასების მომატებას არ ველი, თუმცა ფასების ცვლილებაზე მაინც შეიძლება იმოქმედოს კიდევ ერთხელ ვიტყვი დოლარის კურსმა. საქართველოს საზღვრები 2020 წლის მარტში ჩაიკეტა. 2021 წლის თებერვლიდან კი რეგულარული ავიარეისების აღდგენა დაიწყო. ექსპერტები ამბობენ, რომ პანდემიის გამო დაწესებული შეზღუდვების ხშირი ცვლილება ტურიზმის სექტორს მნიშვნელოვნად აზარალებს. დიდი გაურკვევლობაა ზოგადად რა არის დღეს, რა იქნება ხვალ, როდის მოიხსნება კომენდანტი, ანუ რა შემთხვევაში რანაბიჯის გადადგმა იგეგმება. ანუ ეს რომ იცოდეს ტურიზმის სექტორმა, ეს იქნება მათთვის ყველაზე დიდი მხარდამჭერა ამ ეტაპზე, იმიტომ რომ ანუ ძალიან რთულია დაგეგმო პირობითად ტურები, ჩამოიყვანო ვიზიტორები, რაღაც სასტუმროსთვის, ტურისტული სააგენტოსთვის, ავიაკომპანიისთვის, შესაძაც არ იცი პირობითად რა იქნება ხოლმე. ისიც გვესმის, რომ ანუ ეს შეუძლებელია ვინმე მიცოდეს, მაგრამ რაღაც გაწერილი ნაბიჯები, რომ ანუ რა იქნება სიტუაციის გაუარესების ან გაუმჯობესების შემთხვევაში. საქართველოში დადგენილი რეგულაციების მიხედვით ტურისტებმა ჩამოსასვლელად ვაქცინაციის სრული კურსის შესახებ ცნობა ან გამომგზავრებამდე ბოლო 72 საათის განმავლობაში ჩატარებული PCR ტესტის პასუხი უნდა წარადგინონ. ჩამოსვლიდან სამ დღეში კი კვლავ ტესტი უნდა ჩაიტარონ. საქართველოში მოგზაურობის მსურველებს არ უნდა დაავიწყდეთ, რომ 21 საათის შემდეგ ვერსად წავლენ. პირბადე კი ის ატრიბუტია, რომელიც ყველგან დაჭირდებათ, ღია თუ დახურულ სივრცეში. ნანუ კამეშოლაშვილი, Euronews, ჩორჯია.